Შედეგები გრძელდება აზერბაიჯანისა და სომხეთის საზღვარზე ვითარების სირთულეზე ორივე მხარე აკეთებს განცხადებას, თუმცა მსხვერპლის შესახებ არც ერევანი და არც ბაქო არ აქვეყნებს ოფიციალურ ინფორმაციას. Სიტუაციას ამძიმებს დაგეგმილი სამხედრო წრთნები. ივნისის ბოლოს სომხეთში მასშტაბური წრთნაა დაგეგმილი, რომელშიც დსთ-ს სამხედრო ძალებიც ერთვებიან. Პარალელურად იმავე დღეებში სწავლებას გეგმავს აზერბაიჯანი, რომელიც 26-ში საკუთარი შეარაღებული ძალების დღეს აღნიშნავს. Azerbaijan სომხეთის საზღვრის გასწრულ კვლავ დაძაბულობა აბრძოლები უკვე ორი კვირა მიმდინარეობს და ცეცხლის ინტენსივობა არ იკლებს. Არის მსხვერპლიც. Ომისა და მშვიდობის გაშუქების ინსტიტუტის აზერბაიჯანის ფილიალის დირექტორს პესიმისტური განწყობა აქვს და ფიქრობს, რომ სროლები გაგრძელდება. Ситуация на границе очень сложная. Ვითარება მართლაც დაძაბულია და სროლა ყოველდღიურად მთელი ხაზის გასწრივ მიმდინარეობს. Სამწუხაროდ ბოლო პერიოდში ვითარებამ კვეთრად გაუარეს და არის მსხვერპლის. Რეგიონისადმი ინტერესი დიდია და ჰილარი კლინტონის ვიზიტისთვის შეტაკებების დამთხოვა პირდაპირ მინიშნება რუსეთის როლზე. Რეგიონისადმი ინტერესზე მიანიშნებს აზერბაიჯანში ამერიკის მომავალი ელჩობის კანდიდატის, რიჩარდ მორნინგსტარი, რომელიც გამოცდილი დიპლომატია ყოფილი პრეზიდენტის ბილ კლინტონის მრჩევლად მუშაობდა კასპიის აუზში ენერგოდიპლომატიის სფეროში. სენატის წინაშე გამოსვლისას მორნინგსტარმა აზერბაიჯანისთვის შეზღუდვების მოხსნის საკითხზეც გაამახვილა ყურადღება. Dakhmareba unda aghmouchinot Azerbaijans usaptkhoebis sferoshi iknebs samkhedroshits ki es unda moxtes imgorat rom angarishi gaetsios somkhetisa tu mtiani Qarabaghis faktors da ik vitareba ar gamtsvaldes. Pikrop amis gaketeba moguitsevs katsri disiplinis datsvit, magram mains mgonia rom nishnolovani sakmeebis gaketebas shevzlebt. Შეტაკებებს კონფლიქტის ზონაში აქტიურად აკვირდებიან საქართველოს შეიარაღებული ძალების ვეტერანებიც. Დადარეგის ოფიცრები აცხადებენ, რომ საქართველოს მთავრობამ ორ ქვეყანაშორის მნიშვნელოვანი სამშვიდობო ფუნქცია უნდა შეასრულოს. Mă gândesc rusebi să mă ia, să mă ucană, să mă ușebe, mă gândesc dați cu bine, să vă am azerba, mă gândesc la tom. Poți tu vii la brunde, stai și să vă cu tres, la brunde, la brunde. Da, mi se mde cu că dați cu se va scrie, mă la barache. Da, ce mi-a zis? Ai în perioadă, ai în perioadă, ce e de vreo, am reconstruit la. Კვლევარების განცხადებით გამალებული შეიარაღებისა და შეტაკებების ფონზე აზერბაიჯანსა და სომხეთში დაგეგმილი წრთნები რეგიონში დამატებით დაძაბულობას გამოიწვევს.